გადასალმები. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში გადაცემა ექიმ გვირჩევს ისევ ბრუნდება, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ თირკმლის პრობლემებზე, დაავადებებზე, მკურნალობის მეთოდებზე და ასევე სიმპტომებზე. საინტერესო რჩევებს კი გადაცემის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევეკსის ნეფროლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი კოტე გვალია გვეტყვის. საინტერესო რჩევებს მოგესალმებით ბატონო კოტე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს და ჩვენ მაყურებელს. სიამოვნებით ყველა იმ კითხვაზე, რომელიც იქნება დასმული, გიპასუხებთ. ძალიან კარგი. პირველ რიგში გვაინტერესებს რა ფუნქცია აკისრია თირკმელს და რით არის მნიშვნელოვანი იგი ჩვენ ჯანმრთელობისათვის. თირკმელს აკისრია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია. თირკმელი ითვლება პარენქიმულ ორგანოდ. პარენქიმული ორგანო არის ისეთი ორგანო, რომელ ორგანოსაც აქვს გარკვეული ისეთი ფუნქციები, რომლებიც დაკავშირებულია ორგანიზმის წვენთან, ორგანიზმის მეტაბოლიზმთან და ნივთიერებათა ცვლასთან დაკავშირებულ ყველა პრობლემატიკასთან. და თირკმლის ძირითადი ფუნქციები სხვა ყველა ფუნქციასთან ერთად ძირითად ფუნქციებს შემოვთვლი. ალბათ ეს არის წყლისა და მარილის გამოყოფა ორგანიზმიდან, ეს არის ცხოველმყოფელობის პროდუქტების, შლის პროდუქტების, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ყოველდღიურად საკვებით და ასე შემდეგ, ამ პროდუქტების, შლის პროდუქტების გადანაწილების შედეგად მიღებული პროდუქტების გამოყოფა, რომელიც ხდება ამ პროდუქტების გამოყოფის, ეს არის ცილოვანი პროდუქტები და ასე შემდეგ, მათი გამოყოფის და მათი უტილიზაციის მომენტია აქ დაკავშირებული ამასთან და მათ გამოყოფასთან დაკავშირებული წყალმარილოვანი ცვლა, ეს არის ერთი. მეორე არის აზოტოვანი ცვლის პროდუქტების, შლის პროდუქტების გამოყოფა და ელიმინაცია, ანუ ორგანიზმიდან გამოტანა ხდება ამნაირი პროდუქტების, ასევე ორგანიზმში ზედმეტად დაგროვებული კალიუმის გამოტანისა, ასევე მჟავეტუტოვანი წონასწორობის მოწესრიგებისა ორგანიზმში, იმიტომ რომ ორგანიზმში სისხლში უნდა იარსებობდეს ნეიტრალური გარემო, სადაც არის ქიმიკოსებისთვის გასაგები იქნება ეს უფრო ვიდრე მედიკოსებისთვის, რომ უნდა იყოს ნეიტრალური გარემო და ნეიტრალური გარემო არც მჟავე და არც ზედმეტად თუტე, ამის გამოტანა ხდება ორგანიზმიდან. და ნუ კალიუმზე უკვე ვისაუბრეთ, ეს არის ის რა ნორმალური ოდენობა ორგანიზმის 3-დან 5-დან 4-დან 5-დან 0-მდე 5-დან 2-მდე, ეს არის ნორმალური კონცენტრაცია კალიუმის ორგანიზმში. და ასევე კიდევ ერთს გეტყობით, ბოდიში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხშირად ორგანიზმის თირკმელი ასევე არის ენდოკრინული ორგანო, როგორც სხვა ორგანოებსაც აქვს ეს ფუნქცია. ეს ფუნქცია გახლავთ ის, რომ თირკმელში გამომუშავდება ეგრეთ წოდებული ჰორმონი ერითროპოეტინი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ძლიცვლიდან, საიდანაც მოდის ახალგაზრდა ერითროციტები და ახალგაზრდა ღეროვანი უჯრედებიდან წარმოქმნილი ერითროციტები, შემდგომ ერითროპოეტინმა შეასრულოს ის როლი, რომლითაც ჩვენ შეგვეძლება, რომ ერითროციტები სქონდეთ უნარი, რომ ტრანსპორტის, სწორი ტრანსპორტი გააკეთოს ჟანგბადის და გაამდიდროს ჟანგბადით ერითროციტები. ამიტომ ერითროპოეტინის ნაკლებობა, ამ ჰორმონის ნაკლებობა ორგანიზმში იწვევს ეგრეთ წოდებულ რენულ, ანუ თირკმლის მიერ ანემიებს, თირკმლის ქრონიკული დაავადებების დროს, და ამიტომ საჭიროა, რომ კიდევ ერთი ფუნქცია, რომელიც თირკმელს აკისრია, ეს არის ანემიის კორექცია თირკმლის ქრონიკული დაავადებების დროს. ახლა უშუალოდ თირკმლის ქრონიკულ დაავადებებზე რომ გადავიდეთ, რომელია ყველაზე გავრცელებული ჩვენთან საქართველოში, რომელი დაავადებებია და საინტერესო ასევე მათი გამომწვევი მიზეზებიც და სიმპტომებიც? კითხვა არის ძალიან ღრმა და ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რამეს მოიცავს და ალბათ ძალიან დიდი დრო ჭირდება ხოლმე ზოგადად ამის ახსნას, მაგრამ ვეცდებ მაქსიმალურად მოკლედ მოგახსენოთ ამის შესახებ. პირველი და მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რომ ძალიან ხშირად თირკმლის ქრონიკული დაავადებები, ზოგადად თირკმლის დაავადებებზე ვისაუბროთ, თირკმლის დაავადებების გამოწვევა შეიძლება ორ, თირკმლის დაავადების მიზეზი მრავალგვარია და ზოგადად თირკმლის დაზიანებას იწვევს სამი პროცესი არსებობს, რომელიც თირკმელს აზიანებს. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული იმუნური ანთება,
რომელიც ძალიან დიდ პროცენტს მოიცავს თითქმის დაავადებებისა, როგორც მსოფლიო სტატისტიკა გვეუბნება ჩვენ 80% თითქმის დაზიანებებისა, უშუალოდ პირველადი თითქმის პათოლოგიების, ანუ როდესაც პირველადად თირკმელი ზიანდება 80%-ში, ეს შეადგენს იმ დაავადებებთან ჯგუფს, რომელი დაავადებებს არის იმუნური დაავადებები, ანუ სადაც ხდება ანტიგენ ანტისხეულის ურთიერთქმედების ფონზე გამოწვეული დაზიანებები, ეს არის ანუ ეგრეთ წოდებული მარტივად რო იყოს ეს ნათქვამი, ანუ ძირითადად ეს არის იმუნური კომპლექსების დაზიანებით გამოწვეული დაავადება, იმუნური ანთება. მეორე არის ეს არის ინფექციური დაავადებები და ძირითადად ამას იწვევს სტრეპტოკოკული და სტაფილოკოკული ინფექციები და მესამე ძალიან დაბალ პროცენტში ეს არის პარაზიტული დაავადებები და ვირუსული დაავადებები. ეს არის ერთი ნაწილი იმ დაავადებებისა, რომელმაც პირველადად შეიძლება გამოიწვიოს თირკმლის დაზიანება და მეორე პრობლემა ეს არის მეორადად თირკმლის დაზიანებები. ანუ მეორადად თირკმლის დაზიანებები ძალიან დიდ სპექტს მოიცავს ასევე, ანუ აქ შეიძლება იგივე იმუნოკომპლექსური სისტემა იყოს ჩართული და ამავე დროს პირველადად კი არ ხდება დაზიანება თირკმლის, არამედ რაღაცა სხვა დაავადების ფონზე ვითარდება თირკმლის ქსოვილის დაზიანება. ერთ-ერთი ასეთი არის სისტემური დაავადებები, რომელიც არის რევმატოლოგიური დაავადებები, რევმატიზმი და ასე შემდეგ, სისტემური წითელი მგლურა არის ასეთი დაავადება, არის ესე ეძახიან ამას, ეხაც შეიძლება მოსახლეობის მძიმეთ იყოს მოსასმენი, მაგრამ ვასკულიტები, ანუ ისეთი დაავადებები, რომელიც თირკმლის დაზიანებას იწვევს, ანუ ეს არის მეორადი დაავადებები, ანუ არა პირველად დაავადებები. გულსისხლთა დაავადებები ძალიან საინტერესო შეკითხვაა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გულსისხლთა დაავადებები არის მიზეზი თირკმლის ქრონიკული დაავადებების განვითარებისა. რამე თუ არის გამოყოფილი ესეთი დეფინიცია და ასეთი მომენტი, რომ ამბობენ, რომ არსებობს ესეთი მარტივად, რომ თქვათ, თირკმისა და გულის გულისა და თირკმის ჰიპერტენზიული დაავადება, მაგალითად ეს არის მსოფლიოში აღიარებული პრობლემა, ანუ არტერიულამ ჰიპერტენზიამ და ნებისმიერმა გულის დაავადებამ შეიძლება გამოიწვიოს თირკმლის პრობლემები. პირველ რიგში მინდა ვთქვა ასეთნაირად, რომ მაღალი არტერიული წნევა ბევრი წლების მანძილზე შეიძლება გახდეს და აუცილებლად გახდება მიზეზი წნევა 140 და ზევით ბევრი წლების მანძილზე, აზიანებს თირკმლის სისხლის მიმოქცევას, აზიანებს თირკმელში სისხლის მიმოქცევის გამო მასში ნორმალური პროცესების განვითარებას, ეს იწვევს თირკმელში თირკმლის ქსოვილის გადაგვარებას და მის დაზიანებას, ამას ეძახიან ფიბროს, ანუ გადაგვარებას, და მაღალმა არტერიულმა წნევამ წლების განმავლობაში შეიძლება გამოიწვიოს თირკმლის შეუქცევადი დაზიანები, რასაც ეძახიან ფიბროს. მათ შორის მაღალი არტერიული წნევის გარდა თირკმლის ქრონიკული უკმარისობა ადამიანებს, რომლებსაც აქვთ, ანუ კოშინი ასე შემდეგ, რაც ყველაზე გავრცელებულია და ჩვეულებრივად არის, ეს არის თირკმლის ქრონიკული და თირკმლის ქრონიკული ისემიური დაავადების ფონზე პოსტინფარქტული მდგომარეობის მერე და უშუალოდ იმის შემდეგ, რომ ადამიანებს აქვთ ჭარბი წონა, მეტაბოლური სინდრომი, აქვთ ქოშინი, აქვთ ზედმეტი წყალი და ამ დროს თირკმლის სითხე ორგანიზმში და ამ დროს თირკმლის წესი თითქოს არ არის დაზიანებული, მაგრამ ძალიან მზარდი თირკმლის გულის უკმარისობის გამო, გულის უკმარისობის გამო ამან შეიძლება ჩვენ მიგვიყვანოს იმიზე, რომ თირკმელში მოხდეს ისეთი პროცესები, რომელიც გამოიწვევს თირკმლის ქრონიკულ დაზიანებას, მასში სისხლის მომარაგების დარღვევას და თირკმლის ფუნქციის შეცვლას, დაზიანებას, და ეს დაზიანება შეიძლება გახდეს შეუქცევადი, თუ ჩვენ დროულად და სწორად პრევენციულ მეთოდებს არ ვიყენებთ. სიმპტომებზე უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, გარდა გულ-სისხლძარღვთა დაავადებების გარდა კიდევ რა სიმპტომები? პირველი და მთავარი, გეთანხმებით გეხავთ, ძალიან საინტერესო კითხვებია, მან რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გითხრათ და მინდა უბრალოდ თქვა, რომ ზუსტად არის ყველა აქცენტი თქვენს მიერ გაკეთებული, მადლობას გიხდით და მინდა გითხრათ ეს ამბავი. არის რომ სიმპტომატიკა პირველი, მე როდესაც თითქმის დაზიანებებზე არის ლაპარაკი, მე გითხარით რომ კავშირში და კორელაციაში არის გულისა და თირკმლის დაავადებები, ეს ერთი მხარეა და შეიძლება გულის დაავადებებმა და არტერიული ჰიპერტენზიამ გამოიწვიოს თირკმლის პრობლემები, მაგრამ
ძირითადად საკითხი რითიც ჩვენ განსაზღვრათ რამდენად არის თითქმის ფუნქცია დაზიანებული არის ორი ძალიან მარტივი რუტინული ანალიზი რომლის შედეგადაც ჩვენ ხვდებით არის თუ არა მეტნაკლებად თითქმის ფუნქცია დაზიანებული ფუნქციური თვალსაზრისით ეს არის აზოტოვანი ცვლის მაჩვენებლების განსაზღვრა ესეთ კრეატინინის და შარდოვანას განსაზღვრა სხვა შორის სახელმწიფო საყოველთაო პროგრამის მიხედვით კრეატინინის და შარდოვანას განსაზღვრა აბსოლუტურად უფასოა იმ მომენტში, როდესაც ჩვენ ამას განსაზღვრავთ პაციენტებით, რომელიც პირველადათ მომართავენ და უშუალოდ სტაციონარს ან ამბულატორიას და ეს ფინანსდება, მე ამას ხაზს უსვამ, რომ იმიტომ რომ სწორად მოხდეს დეფინიცია, რომ პაციენტებმა სწორად მოახერხონ რომ ეს ანალიზი გაიგებონ და მეორე ძალიან მარტივი და რუტინული ანალიზი, რომელიც ძალიან ბევრი წელია და მე მგონი წინა საუკუნიდან მოდის, ეს არის შარდის საერთო ანალიზი. ანუ აზოტოვანი ცვლის მაჩვენებლების, შარდოვანა კრეატინინის და უფრო მეტად კრეატინინის და ამავე შარდის საერთო ანალიზი არის სავსებით საკმარისი იმისთვის, რომ ნეფროლოგს მიეცეს იმის გზა და გეზი, რომ მან შეძლოს თქვას, არსებობს თუ არა თითქმის ფუნქციური დაზიანება და თუ ფუნქციური დაზიანება ამ ეტაპზე არ არსებობს, არსებობს თუ არა თითქმის პათოლოგია და ამისთვის არსებობს უმარტივესი და ურუტინული ანალიზი, ეს არის შარდის საერთო ანალიზი და ზოგადად ცეცხლა არ არის საჭირო ამ შემთხვევაში. გარდა ანალიზებისა, ძირითადად ქრონიკულ დაავადებებს, თუნდაც თითქმის უკმარისობას, რა სიმპტომები ახასიათებს კიდევ ეს შეიძლება თუ არა იყოს ჩვეულებრივი სიმპტომები, მაგალითად მაღალი ტემპერატურა, სისუსტე, ან შეშუპება და ასე შემდეგ, რამდენად არის ეს დამახასიათებელი? გასაგებია თქვენი კითხვა, დიდი მადლობა კითხვისთვის. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, ყველაზე მნიშვნელოვანი და პირველი, თითქმის ქრონიკულ დაავადებაზე თუ ლაპარაკობთ, თითქმის ქრონიკულ დაავადებას პირველ რიგში შეიძლება დახასიათებდეს ის, რომ პაციენტებს ჰქონდეთ მაღალი არტერიული წნევა, გულის უკმარისობა, ანუ ზედმეტი წყლის არსებობა ორგანიზმში იმ შემთხვევაში, თუ მათ არ აქვთ შარდის ადეკვატური გამოყოფა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ წინა საუბარში, წინა კითხვებში ვთქვით, რომ რა პრობლემა აქვს ერთ-ერთი თითქმის ფუნქციის მატარებელი არის ის, რომ გამოწყალი და მარილი უნდა სწორად გამოიყოს ორგანიზმიდან. როცა თითქმის ამ ფუნქციას კარგავს, წყლისა და მარილის გამოყოფა ვერ ხდება, ანუ ეს წყალი რჩება ორგანიზმში, ანუ სითხე რჩება წყალს, იმიტომ ვამბობ, რომ მარტივი იყოს მაყურებელს. ანუ ეს სითხე რჩება ორგანიზმში, ზედმეტი სითხე ორგანიზმში იწვევს გულის გადაძაბვას, ეს შეშუპებას და ასე შემდეგ, იმიტომ რომ თითქმის არ შეუძლია ამ ყველაფრის გამოყოფა, იმიტომ რომ მან ფუნქცია დაკარგა და ეს ფუნქცია მან დაკარგა. ანუ პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი სიმპტომი იწყება არა იმით, რომ ადამიანები იგრძნობენ იმას, რომ მათ აქვს მომატებული აზოტოვანი ცვლის მაჩვენებლები, ანუ ის რა აზოტი მაქვს ორგანიზმში, რომ იტყვიან და ამან შეიძლება რამე პრობლემა გამ. პირველი გამოვლინება შეიძლება იყოს ზუსტად წყლის სითხის განანაწილების პრობლემა. წყლისა და სითხის განანაწილების და მარილის განანაწილების პრობლემა, ანუ პირველ რიგში კარდიოლოგიური პრობლემებით იწყება ხანდახან თითქმის უკმარისობა და თითქმის უკმარისობის ყველაზე დიდი პრობლემა პირველ რიგში არის წყლის რეტენცია, ანუ წყლის განანაწილების მომენტი და გამოვლინდება გულის უკმარისობით და ხდილად შედიან შეცდომაში ექიმებიც, პაციენტებიც და მისი ახლობლებიც და მეგობრებიც და გონიათ გული აწუხებდა ექიმო, თიკმელი არ აწუხებდა და ამ დროს თიკმელმა ტკივილი არ იცის. ტკივილი თიკმელმა იცის სამ შემთხვევაში: შარდკენჭოვანი დაავადების დროს ძალიან იშვიათად, მეორე შემთხვევა არის დაუშვათ თიკმის აბსესი და პიელონეფრიტი. დანარჩენ შემთხვევაში თიკმის ფუნქციის დაზიანება ისე მიმდინარეობს ის სიმპტომოთ, რომ მხოლოდ ორი რამე გამოავლენ სამას: შარდში ცილა ერთი და მეორე ის რა ციკლის პრობლემას გამოავლენს, ეს გახლავთ კრეატინინის მომატება. შეიძლება წნევაც არ იყოს და პირველი გამოვლინება არის უფრო კარდიოლოგიური. კარდიოლოგიური გამოვლინება გულისხმობს იმას, რომ ზედმეტი წყალის და სითხის გამოტანის უნარი თითქმის კარგავს და სიმპტომატიკა უფრო კარდიოლოგიურია ვიდრე ნეფროლოგიური და ორი ძირითადი კრიტერიუმი არის შარდის საერთო ანალიზი, სადაც ვლინდება ცილა და ეს არის კრეატინინის მატება, რომელიც შეიძლება თავიდან არ იყოს. ასე რომ ერთ-ერთი მთავარი რაც არის აუცილებლად პრევენციის მიზნით ჩვენ უნდა მივმართოთ ანალიზებს და ანალიზებს კონკრეტულად უნდა გამოვიკლიოთ, ნახოთ კრეატინინი რამდენია სისხლში, უნდა ნახოთ არის სუ არა შარდში ცილა. შარდში ცილა ნიშნავს იმას, რომ ყველა პაციენტმა მიუხედავად იმისა, რა მიზეზით ისინი ხვდებიან ექიმთან, ცილა შარდში ნიშნავს იმას, რომ ყველა პაციენტს ესაჭიროება მინიმუმ ერთი კონსულტაცია ნეფროლოგთან, იმისთვის რომ მეორე დეფინიცია სწორი იყოს და პაციენტის, ესე ვთქვათ,
მიმართვიანობა სწორად გადამანწილოს. ეს დაკავშირებულია კარდიოლოგიურ პრობლემატიკასთან, ნეფროლოგიურ პრობლემატიკასთან თუ სხვასთან. იმიტომ რომ შენა შარტში ცილა იყო ძალიან მარტივი რამის გამო უნდა ბოდიში რომ გავაგრძელე, შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული ბანალურ, ძალიან ბანალურ პრობლემასთან, რომელიც აღარ შეეხება მე ნეფროლოგიას, ეს შეიძლება შარტკენჭოვან დაავადებებთან, ურულოგიურ პრობლემებთან დაკავშირებული იყოს და საშარდე გზების ინფექციასთან, რომლის დროსაც დროებით არის შარტში ცილა, არის ერითროციტი შარტში, ანუ სისხლში შარტი, რომელიც მერე გაივლის, თუ არა. თუ ეს ყველაფერი ჩვენ მოახერხეთ და ვთქვით და გავმიჯნეთ, რომ ეს არ არის საშარდე გზების ინფექცია, ეს არის შარდკენჭოვანი დაავადება და ეს არის დაკავშირებული სხვა პრობლემებთან, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვა. და მე მინდა კიდევ ერთი რამე ვთქვა, აუცილებლად შეიძლება ჩვენ დრო არ გვეყოს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი მომენტი. მომენტი, რომელიც შეეხება შაქრიან დიაბეტს და თითქმის პათოლოგიებს, ყველა შაქრიანი დიაბეტის პაციენტებს. მე ვფიქრობ, რომ 4-6 თვეში ერთხელ ეკუთვნით ნეფროლოგების კონსულტაცია, იმიტომ რომ შაქრიანი დიაბეტი არის დაავადება, რომელიც შაქარი აზიანებს უწვრილეს სისხლძარღვებს, თავის ფსკერის, თითქმის არტერიების, უწვრილესი არტერიოლების და თქვენ ხშირად გაგიგიათ, რომ დიაბეტური ტერფი არსებობს. შესაბამისად ამისა, ყველა ადამიანს, ვისაც აქვს ხანდაზმული დიაბეტი, არა აქვს მნიშვნელობა, ეს ადამიანები არიან ინსულინოთერაპიაზე თუ არიან ინსულინოთერაპიის გარეშე, ამ ადამიანებს 6 თვეში ერთხელ პრევენციული მიზნით ჭირდებათ ნეფროლოგთან კონსულტაცია, იმის რომ შევასავსოთ მათი პროტეინურია, შევაფასოთ მათი სტატუსი, ანუ მეგობრობა ენდოკრინოლოგებს და ნეფროლოგებს შორის, ეს არის აუცილებელი სწორი მიდგომა, ისევე როგორც ურთიერთობა კარდიოლოგებსა და ნეფროლოგებს შორის, იმისთვის რომ ჩვენ სწორი აქცენტები გავაკეთოთ პაციენტებთან. თქვენ ძალიან უცლად ისაუბრეთ ბატონო კოპე იმაზე, რომ გულ-სისხლძარღვთა დაავადებულები და ასევე დიაბეტით, შაქრიანი დიაბეტით დაავადებულები არიან თირკმლით დაავადებულთა რისკ ჯგუფებში. საინტერესოა ასაკობრივად ვინ არიან ამ რისკ ჯგუფებში თირკმლით დაავადების და ისიც საინტერესოა ჩვენთან საქართველოში ძირითადად რა ასაკის ადამიანები არიან დაავადებული ამ კუთხით, თუ შეგვიძლია მოგახსენებთ? მოკლედ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ რისკ ჯგუფში არიან ყველა დიაბეტით დაავადებული პაციენტი, ყველა მაღალი არტერიული ჰიპერტენზიით, მაღალი არტერიული წნევით შეპყრობილი ადამიანები არიან რისკ ჯგუფში. ეს ის, რაც მეორად თირკმლის დაზიანებებს შეეხება. ასევე არიან ძალიან მაღალ რისკ ჯგუფში ეგრეთ წოდებული მეტაბოლური სინდრომით, ანუ ზედმეტი სიმსუქრით დაავადებული ადამიანები, ანუ ყველა კარდიოლოგიური და ენდოკრინოლოგიური პაციენტი გარკვეულწილად არის რისკ ჯგუფში, რომლებსაც ალბათ პრევენციული მიზნით ხანდახან ჭირდებათ, ხშირად ჭირდებათ ნეფროლოგიური მეთვალყურეობა და პირველი რგოლის თერაპევტებმა უნდა იცოდნენ ეს მომენტი, სადაც აღმოაჩენენ მაღალ გლიკემიას, სადაც მაღალ წნევას, სადაც აღმოაჩენენ ამ პრობლემებს, ეს არის პირველი რისკის ჯგუფი კარდიოლოგიური ენდოკრინოლოგიური პაციენტები. ასევე ის პაციენტები, რომლებიც ხვდებიან რევმატოლოგებთან ან სხვა კლინიკურ ჩვენ კოლეგებთან, რომლებთანაც არის რევმატოლოგიური პრობლემები, წითელი მღვრა და ასე შემდეგ, ესენი ხვდებიან რისკ ჯგუფში. ასაკობრივ რისკ ჯგუფში ხვდება ისევე როგორც კარდიოლოგიური ჯგუფის პაციენტები, ხვდებიან ნამდვილად ის ადამიანები, რომლებიც არიან დაუშვათ წემელები, რომელსაც აქვთ ადინამიური ცხოვრების წესი, შესაბამისად ეს იწვევს, რა თქმა უნდა, მაღალ არტერიულ წნევას და ასე შემდეგ. აი ეს ადამიანებიც ნამდვილად რჩებიან ჯგუფში და ბავშვებიც შედიან ძალიან მაღალ რისკ ჯგუფში იმ თვალსაზრისით, როდესაც ბავშვებთან თუ არის რამე თირკმლის პათოლოგია გამოვლენილი ორგანულად და ორგანულის გარეშე თუ რამე მსგავსი გამოვლინება, ახლა ბავშვებთან ეს გამოვლინება როგორ ხდება? მათთან უბრალოდ პრევენციული ზომები უნდა იყოს მიღებული იმ თვალსაზრისით, რომ ვიცოდეთ, რომ მათ სკრინინგის დონეზე უნდა უკეთდებოდეთ გარკვეული ანალიზები და ორი მარტივი რუტინული ანალიზი, ეს არის შარდის საერთო ანალიზი. თუ აქ ჩვენ ამის ხვდები, თუ ეხა უროლოგიური პრობლემაა, ეხა და შეუღლებელია ნეფროლოგიურ პრობლემებთან სხვა თემა და რისკ ჯგუფში ხდება საკუთრივ თირკმლის დაავადებები პირველადი, რომლის დიაგნოსტიკა სხვათაშორის ზოგადად რთულდება, იმიტომ რომ პირველადი გამოვლინებები იმ შემთხვევაში, თუ ეს არ გამოვლინდება შეშუპებით, ეს არ გამოვლინდება აზოტოვანი ცვლის დარღვევით ან შარტში ცილით, ჩვენ შეიძლება ეს ვერ მივაგნოთ. მაგრამ რისკ ჯგუფში
ეს ადამიანები მოხდებიან რუტინული კვლევის გარეშე და უბრალოდ როდესაც ჩვენ ხვდებით რომ გვაქვს პრობლემა, შეშუპება, გვაქვს შარდში ცილა, გვაქვს ჰემატურია და ასე შემდეგ და უბრალოდ რაღაც მშობელმა მიაქცია ყურადღება და რის გრუპში მიუხედავად იმისა, რასაც თქვენ ბრძანებთ უსიმპტომო პრობლემებზე, უსიმპტომო პრობლემები არის არტერიული ჰიპერტენზია, არის გულისი შემიური დაავადება, არის გულის უკმარისობა და არის შაქრიანი დიაბეტი, რომლის დროსაც არანაირი ტკივილის სიმპტომი თითქმის დაავადებას არ აქვს, სამწუხაროდ გარდა კიდევ ვიმეორებ აბსცესისა თითქმელში, გარდა შადგენჯოვანი დაავადების და მწვავე საშარდე გზების ინფექციის პიელონეფრით გართულებით, სხვა შემთხვევაში ყველა თითქმის დაავადება მიმდინარეობს ხანდახან ყველანაირი ტკივილის და ყველანაირი სიმპტომის გარეშე. გასაგებია. თქვენ დიაგნოსტირებაზე მეტნაკლებად ისაუბრეთ და ანალიზების გაკეთებაც საიდანაც თავი გამოვადგენთ, არის თუ არა თირკმლის პრობლემები, როგორია მკურნალობის გზები დღესდღეობით საქართველოში და კიდევ საინტერესოა, ძალიან გავრცელებულია ესეთი ხალხური მეთოდები, სხვადასხვა ნაყენებით მკურნალობა და ასე შემდეგ. თქვენ რამდენად ასე უნდა გავმიჟნოთ რაღაცა დეტალები? ალბათ ნამდვილად გეთახმებით, აბსოლუტურად ესეთი კარგი კითხვა და მე მადლობელი ვარ კიდევ ერთხელ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ კარგი აქცენტებია გაკეთებული. ხანდახან მაქვს ესეთი შეგრძნება რომ თქვენ კოლეგა ბრძანდებით ჩემი, მე ამას არ ვამბობ ლამაზი სიტყვისთვის, ეს ძალიან სასიამოვნოა. მე მინდა გითხრათ რომ მოდი ვთქვათ ასე რომ რაც შეეხება ხალხურ მეთოდებს, ხალხური მეთოდები და ანუ ის, რასაც ჩვენ მოდი დავარქვევ უფრო სხვა სახელს არა, ფიტოთერაპია, რომელიც იხმარება თირკმლის პათოლოგიების პრევენციის და კურნალობის დროს. ანუ, როდესაც არის ლაპარაკი სხვადასხვა ტიპის შარდკენჭოვან დაავადებებზე, რა გამოიწვევს ამ შარდკენჭოვან დაავადებებს, ამას აქვს მნიშვნელობა. რომელი ტიპის შარდკენჭოვანი დაავადება გაგიგიათ ალბათ საირმე, ასე შემდეგ კიდე ათასი რა. ნამდვილად არსებობს ფიტოთერაპია, არსებობდა მარტო საქართველოს აქვს ამის რესურსი და მე მინდა გითხრათ რომ გააჩნია სწორი დიაგნოსტიკა საჭირო, რომელი ტიპის შარდკენჭოვანი დაავადებაა და რა იწვევს ამას. ეს არის კრისტალებით გამოწვეული, ეს არის გამოწვეული დაუშვათ ურატებით, ასე შემდეგ, თუ შარდჩევადია თეზის გამო, ეს ყველაფერი ამის მიხედვით. არსებობს რაღაცა მინერალური წყლები, არსებობს ასევე სახალხო მეთოდები, რომელიც საქართველოს ძირძველად მოყვება და აბსოლუტურად მისაღებია და ეს ექიმებისთვისაც მისაღები. ეს შეიძლება ესე ვთქვათ თირკმლის ტუბულოინტერსტიციულ დაავადებებს, ანუ იმ დაავადებებს, რომელიც არის ნივთიერებათა ცვლასთან დაკავშირებული. ყველა შარდკენჭოვანი დაავადება არის ნივთიერებათა ცვლასთან დაკავშირებული და ნივთიერებათა ცვლა და თვლის დარღვევა იწვევს ამ დაავადებებს. ეს ის დაავადებებია, რომლებიც იყო აქვს ამ ადამიანს, ექნება ყოველთვის და დიეტის რეჟიმით და არნაირი ცხოვრების წესით ისინი მიიღებენ იმ შესაბამის შედეგს, რომელიც უნდა კონდეთ და შესაბამისად ეს მისაღები მომენტია. მაგრამ ეს ეხება იმ დაავადებებს, რომელი დაავადებით ეხება შარდკენჭოვან დაავადებებს. დანარჩენი თირკმლის დაავადებები ვერც ერთი ვერ ჯდება იმ კატეგორიაში, რომელ კატეგორიასაც ჯდება ამ ტიპის მკურნალობა. როდესაც არის ქრონიკული, როდესაც არის თირკმლის დაავადებებზე და თირკმლის გორგლოვან დაზიანებაზე და თირკმლის ქსოვილის დაზიანებაზე საუბარი, აქ უკვე თემა უფრო ღრმად მიდის და აქ ალბათ ზოგადად თირკმლის დაავადებებზე სასაუბრო მართლაც ძალიან ბევრია და მე ჩვენი გადაცემის დრო რა თქმა უნდა ვერ ეყოფა და ვერ ჩავედევით. ალბათ დიალიზი დაგვრჩა ხო? დიახ, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა გკითხოთ დიალიზზე, თირკმლის გადანერგვაზე და თქვენი რჩევები კიდე ყובასთან დაკავშირებით. პირველ რიგში დიალიზზე რო გითხრათ, როგორ ხდება, რა პერიოდში ხდება უკვე, როგორია მკურნალობა და რამდენ ხანს გრძელდება ეს პროცედურები? ჰემოდიალიზი ზოგადად, ეს არის ექსტრაკორპორალური მეთოდი, მოკლედ ჩვენ ამისი რამდენი დრო გვაქვს, მაგრამ მეცნები მაქსიმალურად მოკლედ ჩავეტიო ამ ბავში. ჰემოდიალიზი ჰემოდიალიზი არის ის ექსტრაკორპორალური მეთოდი, ანუ ეს არის მეთოდი, როდესაც ჩვენ უკვე თირკმლის ფუნქცია დაკარგული გვაქვს პაციენტთან და ვალდებული ვართ რომ მისი სიცოცხლის გადასარჩენად უნდა გავაკეთოთ ის, რომ გავაკეთოთ თირკმლის ჩანაცვლებით თერაპია.
Tipul chanatsule bi terapii smiznit, keteba hemodializi, es keteba specialuri aparati, tikari membrana da ase shemdeg, rom chuen is rotsa tikmel ma is funktsiebi razes chuen akamdebis tskalmani lonitsla azoti da kaliumi da ase shemdeg davkarget, chuen unda davitsqot dializi, dializis forma ari ori peritonealuri da hemodializi peritoneal dializi ჯერჯერობით არ კეთდება ახალციხეში, მაგრამ hemodializi კეთდება და არის ესეთი ცენტრი და ჩვენმა კომპანიამ ეს გახსნა და ისიც არ ამას ახალციხეში კი ბატონო და ეს ხელმისაწვდომია და აბსოლუტურად უფასოა და ბენეფიტები არ ბენეფიციარები არიან ამისი ყველა და ნებისმიერ დროს ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მომართოთ და ეს არის აბსოლუტური უფასო და სახელმწიფო დაფინანსების ქვეშ სრულად და ჭირდება ყველა იმ ადამიანს, ვისაც თირკმლის ფუნქციის სრული ამოვადნა აქვს, ანუ აღარ მუშაობს თირკმელი და კრიტერიუმები არ არის, არის კრეატინინის მატება კრიტერიუმი, არის კალიუმის მატება კრიტერიუმი, არის მჟავეტუტოვანი წონასწორობის დარტყმა, შეშუპება და ასე შემდეგ. თვითონ თირკმლის ქრონიკული უკმარისობის უამრავი დაავადება იწვევს, რომელიც დაავადებაც იყო და არ იმანამ იყო დაუშვათ, რომელიც მანამ არ გამოვლინდა, სხვა შორის შაქრიანი დიაბეტი, ჰიპერტენზია და ბევრი სხვა მეურადი და პირველადი დაავადებების, რომელიც დიაგნოსტირებული არ არის და პრევენცია ცუდად ხდება რეგიონში, იმიტომ რომ რეგიონში საერთოდ ნეფროლოგიური სერვისი არ იყო, სამწუხაროა ეს, მაგრამ ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება, რომ ეს ნეფროლოგიური სერვისი გქონდეს და ძალიან კარგი გამოცდილი ექიმი ჩამოვიყვანეთ ამისთვის, რომელსაც ახალციხე შეუძლია რომ პრევენციაც გააკეთოს ამისი სწორი და დროული დიაგნოსტიკაც და ნუ უნდა ვაკეთოთ დიალიზი იმ ადამიანებთან, ვისთანაც თირკმლის ფუნქცია ზოგადად ამოვადნილია. მაგრამ უკვე გეტყვით, მე მესმის თქვენი კითხვა, ამ ადამიანებს ჭირდებათ მუდმივი დიალიზი მთელი თავისი ცხოვრება და ამისი ალტერნატივა არის მხოლოდ ერთი, ეს არის თირკმლის ტრანსპლანტაცია, რომელიც თვითონ ოქროს მეთოდად საქართველოში არსებობს კანონი გვამური ტრანსპლანტაციის შესახებ, რომელიც მიღებულია 2001 წელს, მაგრამ ჯერ სრულად არ არის ამოქმედებული და მხოლოდ ახლონათესეული ტრანსპლანტაცია ხდება საქართველოში და ფინანსდება, არანაირი პრობლემა ამის არ არის. ისევე როგორც დიალიზი არის უფასო პროგრამა, ასევე არის უფასო თირკმლის ტრანსპლანტაციის პროგრამა, ეს არის ოქროს მეთოდი ამისთვის. კიდევ ერთ ვიტყვი, რომ სხვათაშორის მე მინდა რომ ახალციხის მოსახლეობას უთხრა იმის შესახებ, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ პაციენტებს, რომლებსაც ექნებათ ის პრობლემები, რომელიც თირკმელთან არის დაკავშირებული და დიაგნოსტიკისთვის ჩვენ შეგვიძლია რომ პაციენტები გადავაგზავნოთ თბილისში, მაგალითად თბილისის რეფერალურ დახმარების რეფერალურ ჰოსპიტალში, სადაც შეგვიძლია სუსტი დიაგნოსტიკა გავაკეთოთ და დავუშვათ ბიოპსია, რომ მივხვდეთ იმისთვის რა მიზეზი შეიძლება ყოფილიყო თირკმლის პრობლემატიკასთან დაკავშირებით. თირკმლის ბიოპსია არის მნიშვნელოვანი და ოქროს მეთოდი თირკმლის დიაგნოსტიკაში და ასე რომ ჩვენ კორელაციაში ვართ ამ ამბავში და მაქსიმალურად ვეცდებით რომ დავეხმაროთ მოსახლეობას. და კიდევ ერთი, ეს სერვისები, რომელზეც მე ახლა ვლაპარაკობ დიალიზზე, ვლაპარაკობ ბიოპსია არა, მაგრამ ვლაპარაკობ დიალიზზე, დიალიზი სახელმწიფო პროგრამაშია და ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი სიახლე ახალციხის მოსახლეობისთვის, რომელსაც მინდა გაუსვა ხაზი. ჩვენ სახელმწიფო გვავალდებულებს რომ რაღაცა გარკვეული მოვალეობები შევასრულოთ და რაღაცა უზრუნველყოფა გააკეთოთ ქრონიკულ დაავადების პაციენტებზე, მედიკამენტების უზრუნველყოფაც. ახალციხისთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს პრიორიტეტული ესეთი მიდგომა თვითონ სამედიცინო კორპორაცია EVX იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მოსახლეობის სიდოჭიდან გამომდინარე კომერციული ინტერესი უკან დავტოვოთ ამ შემთხვევაში და პირველ პლანზე დავაყენოთ პაციენტთან მიდგომა, პაციენტზე ორიენტირებული მიდგომა და ჩვენ გარკვეული კომორბიდული, ანუ თანხმლები დაავადებების გამო, არტერიული ჰიპერტენზია ასე შემდეგ და თირკმლის პათოლოგიების, ქრონიკული პათოლოგიებთან დაკავშირებული პრობლემატიკის გამო ჩვენ გავაკეთოთ ასეთი რამო, რომ ჩვენვე დავაფინანსოთ მათთვის გარკვეული მედიკამენტების მიწოდება, მათთვის აბსოლუტურად უსასყიდლოდ ოფიციალურად, ამის უფლება ჩვენ იურიდიულად გვაქვს, ამას ჩვენ არავინ არ გვიშლის, არავინ არ გვავალდებულებს, მაგრამ არავინ არ გვიშლის და ჩვენ შეგვიძლია ანტიჰიპერტენზიული მკურნალობა გაუწიოთ, ცვლასთან დაკავშირებულ დარღვევებთან გაუწიოთ მკურნალობა და ასე შემდეგ. ამას სახელმწიფო არაფინანსებს,
აფინანსებს სამედიცინო კორპორაცია ევექსი და აფინანსებს ექსკლუზიურად ახალციხისა და თბილისის მოსახლეობისათვის. ძალიან კარგი. ჩვენ საეთერო დრო ამოიწურა ბატონო კოტე, რამდენიმე სიტყვით კვებასთან დაკავშირებითაც გვეთხარით, როგორ უნდა იკვებონ და რა არის რასაკვირია დაშვებული, რა აკრძალული ასე ვთქვათ და დავასრულოთ. კვება არის ძალიან მარტივად ასახსნელი, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ვთქვით, რომ იმის გამო, რომ წყლის გადანაწილების გამო ყველაზე მნიშვნელოვანია, ვისაც შარდი არაა, ამ პაციენტების მნიშვნელოვანია უმარილო დიეტა, ამ პაციენტებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ხილის შეზღუდვა მოხდეს, იმიტომ რომ კალიუმი გროვდება და თითქმის გარდა ამ ფუნქციას 80%-ამდე თითქმის ასრულებს კალიუმის გამოდევნას, ანუ კალიუმის და ღარიბი უნდა იყოს საკვები და ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ხილი შევზღუდოთ რაციონში, მარილი უნდა შევზღუდოთ რაციონში, დანარჩენი კალორაჟი უნდა იყოს, ვეცადოთ, რომ არ იყოს კონსერვანტები და იყოს მდიდარი საკვები ცილით და ასე შემდეგ, მხოლოდ ზომიერად, რა თქმა უნდა. ძირითადად არის შეზღუდვა მარილის და ძირითადად არის შეზღუდვა ალბათ კალიუმ მდიდარი პრეპარატები. დანარჩენი უნდა იყოს სრულფასოვანი კვება, კვება თუ იქნება უფრო ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად საერთოდ და მით უმეტეს ამ პაციენტებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისათვის ბატონო კოტე. მე ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კიდევ შევახსენოთ, რომ დღეს ჩვენ თირკმის პრობლემებზე საუბრობდით და საინტერესო რჩევები ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში, რადიოს პირდაპირ ეთერში მოგცა სამედიცინო კორპორაცია ევექსის ნეფროლოგიური მიმართულების ხელმძღვანელმა ბატონმა კოტე გვალია. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ვიცი, რომ დღეს ბრძანდებით მხოლოდ ახალციხეში და ასე ვთქვათ, გამონახეთ დრო ჩვენთვისაც, რომ მობრძანებული ხართ. ყოველთვის გამონახავთ, საჭიროა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე, SK News-ზე. ერთი კვირით უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენ მომავალ ქუჩა ვბაჭ შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემებთან და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.